ანუ აქ დღას ველი ნაეკლესია. იმის აღდგენა შეიძლება, მაგრამ შეიძლება უნდა გაითხაროს. გამოვლინდეს ყველაფერი, გაითხაროს და იმაზე ავაშენოთ მე. ტოლების თემში უძველესი ეკლესიის ნანგრევები და სამარხები აღმოაჩინეს. ადგილობრივების სურვილმა სალოცავი აიგო, ის შედეგი გამოიღო, რომ ტოლების ცენტრში მდებარე ნამოყვარის მთაზე ტერიტორიის მოსამზადებელი სამუშაოების მიმდინარეობისას მოსახლეობა ისეთ ფაქტებს წააწყდა, რომაც აფიქრებინათ, რომ საქმე აღმოჩენასთან ჰქონდათ. ტოლების მოსახლეობამ მაშინვე ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლები და ნოღის წმინდა გიორგის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მამა დავითი ჩააყენა საქმის კურსში. სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგებელი ვალერი ფოცხვერია შესაბამის სამსახურებს დაუკავშირდა. კულტურული მემკვიდრეობის დაცვის სააგენტოს, დასავლეთ საქართველოს, კერძოდ იმერეთი რაჭა ლეჩხუმის ოფისის წარმომადგენლები, არქეოლოგები შალვა ბუაძე და როლანდ ისაკაძე აღმოჩენის შესასწავლად ტოლებში ადგილობრივი ხელისუფლების პირველ პირებთან და შესაბამისი სამსახურების წარმომადგენლებთან ერთად მივიდნენ. პირველადი დათვალიერების პროცესს ადგილობრივი მოსახლეობა დაესწრო. 65 წლის ვაჟამჟავიამ ერთ-ერთ მომადგენმა, ვინც უძველესი ნანგრევების აღმოჩენას თავად ესწრებოდა, არქეოლოგებს ყველა საჭირო ინფორმაცია მიაწოდა. გამიზნულია რაღაცა უნდათ, რომ ეგლესის ნაყოფი ეგლესის აშენება რაღაცა ითავარ. ეგლესია აქ არავის არ ახსოვს, ხო? არავის არ ახსოვს, სოფელში მახსოვრობა, არა მამახსოვრობა. აი ეს ნახეთ მაშინ და გავჩერდით იმ წუთში. გადაწყვიტა სოფლის ახალგაზრდობამ, რომ შეკრიბონ ერთიანი ძალით გააკეთონ ტაძარი, რაღაცა პატარა სოფელს რომ ქონდეს სავის სამლოცავო სამლოცავო. მოუყვანეთ ძიმე ტექნიკა, დაიწყეთ მუშაობა, მოსუთება ტერიტორიაზე და აღმოჩნდა სამარხი. იმ წუთშივე გავაჩერეთ მუშაობა, ვაცნობეთ სოფლის გამგებელს, მეზობელ სოფლის წინამძღვარს მამა დავითს, ბატონ ვალერი ფოცხვერიას, მოვიდნენ იმ საღამოს მე და ათვალიერეს და გვითხრეს, რომ შეაჩერეთ მუშაობა. სან მოვა სპეციალისტები და დაადგენენ, რომელია რაფერა რაგა და როგორც მოქცემენ მუშაობის უფლებას, გააგრძელეთ მერე მუშაობას. დღეს მოვიდნენ აგერ, მოაბძადნენ და გვითხრეს, რომ აღმოჩნდა ეს თამარის და რუსთაველის ეპოქის შენებლობა ყოფილა და ნახოთ როგორც იქნება. ჩვენ მზარდთვათ, რომ დავაყენოთ ამისი როგორც მოქცევენ უფლება, დავაშენოთ ტაძარი. ტოლების თემის მოსახლეობასთან გასაუბრების, ვიზუალური დათვალიერებისა და ამოღებული პირველადი ნიმუშების საფუძველზე არქეოლოგებმა პირველადი დასკვნა დადეს. მათი განცხადებით აღმოჩენილი ძეგლი თამარ მეფისა და რუსთაველის ეპოქის, განვითარებული შუა საუკუნეების, ან უფრო ადრინდელი ეპოქის ნაეკლესიარია. ჩვენი მოვალეობა არის კულტურული მემკვიდრეობის მონიტორინგი. ჩვენ ამ ობიექტზე მიმდინარე სამუშაოების შესახებ შეგვატყობინა სამტრედიის მუნიციპალიტეტის გამგეობამ და კულტურის სამსახურმა და მუზეუმმა ერთდროულად. არსებული მდგომარეობა ასეთია. როგორც ჩანს, აქ არის ნაეკლესიარი, ეს პრაქტიკულად გადაწყვეტილია, ეკლესია არის. ის რაც ადგილობრივმა სადეს და დაიწყეს რაღაცის გაკეთება უნდათ, მადლობა ღმერთს, რომ შეამჩნიეს და მალევე გააჩერეს ეს სამუშაოები. ამჟამად დიდი დაზიანება ძეგლზე არ არის, ობიექტზე არ არის დიდი დაზიანება. ეს არის ეკლესია და როგორც ჩანს არის ეზოში აკლდამებიც, ადგილობრივი გადმოგვცემენ გვერდით გზის გაყვანის დროს, ყოფილა 50-იან წლებში ძვლების და ნივთების აღმოჩენის შემთხვევა. თუ სოფელს განზრახული აქვს აქ ეკლესიის აშენება, ამას თავისი პროცედურები აქვს, ეს შეიძლება გაკეთდეს, ოღონდ ჯერ საჭიროა ძეგლი იყოს გათხრილი, შესწავლილი და კანონმდებლობის მიხედვით მთელი სამუშაოები ჩატარებული. ეხლა პირველი რიგის პრევენცია ჩვენ უკვე გავაკეთეთ, ამ ხალხს აუხსენით, რომ ამის გაგრძელება ასე არ შეიძლება, თვითნებურად ძეგლი დაცული იქნება. ჩვენი მხრივ, ჩვენი სამსახურებრივი მოვალეობა არის, რომ ჩვენთვისაც უცნობი იყო ეს ძეგლი, არ ვიცით, ჩვენ დავდივართ მთელი იმერეთის და რაჭა-ლეჩხუმის რეგიონში და ვაკეთებთ მონიტორინგს და აღრიცხვას. ეხლა ამ ძეგლს აღრიცხავთ ჩვენ და სამინისტროს ოფიციალურად მიწვეთ, რომ ის შეიტანონ ძეგლთან უსქეს ბაზაში. პირველი დათვალიერებით რომელ საუკუნეებს ეკუთვნის ძეგლი? იქ რაც გათლილი ქვები ვნახეთ, თლილი ქვები და აგურის ფრაგმენტები შემთხვევით აღმოჩენილი, შუა საუკუნეების რაღაცაა, თამარის რუსთაველის, შესაძლოა უფრო ადრეული. უფრო გვიანდელი ნამდვილად არ არის. აი, გვიანი შუა საუკუნეების არ ჩანს. სადღაც განვითარებული შუა საუკუნეების. და დაიწყება აუცილებლად, ჩატარდება ყველა საჭირო პროცედურა, რომ კი გადაწყვეტ სოფელი და ადგილობრივები და მეუფე დათავსნებას ალბათ, რომ აქ უნდა ეკლესიის აშენება, ყველა საჭირო პროცედურის დაცვით სადღაც ერთ წელიწად ნახევარში მიიღებთ ახალ ეკლესიას ძველ საფუძველზე აშენება. რა გამოჩნდება? მე რა ვიცი, მე კი რა მიკეთებია, 20 წელიწადია სხვა საფუძველზე არ ვაკეთებ. აი
როგორც ეს ეკლესია რო დუნდები ჩენდებოდა, ისე უნდა გაკეთეს ესე რო დუნდები და თამიდებოდა. არა, თავის წესია გამას ყველაფერს. იმავე დღეს დაიგეგმა არსებული საკითხი ყველა შესაბამის ინსტანციასთან შეთანხმდეს, ვინაიდან მოხდეს ძეგლის საფუძვლიანი შესწავლა. ეპარქიასთან და საპატრიარქოსთან შეთანხმების საფუძველზე სამომავლო პერსპექტივაში ძველი ტაძრის ადგილას ახალი ტაძრის აგება. ამ გეგმის განხორციელებამდე ტერიტორია დაცული იქნება და მას სპეციალისტები ყველა წესის დაცვით შეისწავლიან. რაც შეეხება პირველად ნიმუშებს, თლილი ქვებისა და აგურის ფრაგმენტების ნაწილი, მოსწავლე ახალგაზრდობის სახლის მხარეთმცოდნეობის განყოფილების გამგის გულნარა ცინცაძის ინიციატივით სამტრედიაში წაიღეს ექსპონატები დროებითი საკუთრების ფორმით მხარეთმცოდნეობის განყოფილებას გადაეცა. კულტურული მემკვიდრეობის სააგენტოს დაუკავშირდით, რომ მოვიდნენ შეამოწმეს, გამოიკვლევენ თუ რასთან გვაქვს საქმე და ამის შემდეგ მივიღებთ გადაწყვეტილებას. რაც შეეხება ტაძრის აგება ასეთი მარტივი საქმე არ გახლავთ. ეს ჯერ საპატრიარქოსთან უნდა იყოს შეთანხმებული, თუ კი აქ ყოფილი ძველი ტაძარი იყო, მას თავისი წესები აქვს. ახლა კულტურული მემკვიდრეობა არის ეს ჩვენ და ჩვენი ისტორია არის. და ნახოთ, სურვილი კარგი არის, მაგრამ ეს რა სტილის იქნება, ჯერჯერობით ვერ გეტყვით. ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, ჯერ შეისწავლიან სპეციალისტები და ამ შემდეგ გადაწყვეტილებას მიიღებენ ჩვენი მხრიდან. თუ კი დახმარება დაჭირდებათ, აუცილებლად გვერდში დაუდგებით.